მამა, რა ხდებოდა სკოლაში, ა? არაფერი, მამა, ჩვეულებრივად ვიდი სწავლის პროცესში. ჩვეულებრივად. ჩამოვიჯეთ მამი ცოტა ხანი, აქ რაღაცა ვილაპარაკოთ რა. ორი სიტყვა. მამა, ეგინა. რამდენი გაკვეთილი ქონდა, მამა, დღე? როგორც გუშინ, ასევე დღეს 6 გაკვეთილი, მაგრამ ერთი გაკვეთილის ჩატარება ვერ მოხერხდა. მასწავლებელი გახდა ცუდად და ვერ შეძლო გაკვეთილის ჩატარება. რა ენაზე მებაზრება, რო მე ვირიგე კაცი. და მამა, იგე, რა ქვია, იგე, რა ქვია, ხო არ გოუძახევი ხარ ვინმეს, ხო არ რაღაცა მაგარა გაკვეთილები და გეოგრაფია, მათემატიკა, ბუნება და რაღაცები ხო არ გოუძახი ხარ, რო? არა, მასწავლებელმა დღეს არ ჩათვალეს ჩემი გამოძახება საჭიროდ. და იგი, მამა, რა ქვია, ხო არაფერი გაგიფუჭებია, მამა, დღეს ან იგი მასწავლებელი გააბრაზე და გარეთ გამოგაგდო, მამა, ან ის, რა ქვია, გატეხე რამე, ან იჩხუბე, მამა. არა, არაფერი არც გამიფუჭებია და არც გამიბრაზებია არავინ. რატო მერე, მამა? შენ მამა არ ჩათვალო რომ მე გელაპარაკები როგორც რატო მერე მამა გამაგებია რომ გამიხსენი მამა. ბიჭო, არ შეიძლება ერთხელ სკოლაში რო დამიბარონ შენი ცუდი საქციელის გამო, ზურზუტო სკოლასთან გავდივარ, გამოვდივარ ერთხელ ხო შეიძლება შეიძახოს ვინმე მამა. სხვა მშობლებივით არ შეიძლება მეც რო ვიყო იქ აწურული დირექტორის კაბინეტში. ერთხელ ხო შეიძლება გაცენდეს დღე რომ მომივიდეს SMS-ი ტელეფონზე გთხოვთ გამოცხადეთ სკოლაში თქვენი შვილის უმსგავსო საქციელის გამო. ჩემზე ბედნიერი კაცი არ იქნება მამა, მაგრამ სად არის? აი რა მამა, უმსგავსო საქციელი ეხლა რა მოსაწონია? რა იყო მამა, გამაგებია, მამა, მეკონა მამა, გამაგებია. ბაბუა შენი იცი მამა რა კაცია. მთელი ცხოვრება ყველა ციხე და ზონა შემოვლილი აქვს და ზონა ებარა სულ მთელი ცხოვრება. მე ვიყავი და შენი ხნის რომ ვიყავი, სკოლა მებარა. შენ ჩხუბის დროს კურტკები რატო გაბარიე გამაგებია მამა, ამიხსენე. კარგი რა მამა, ჩხუბი რა საქციელია ეხლა მართლა. მამა, მომისმინე მამა, შენ თუ არ გამოსწორდი მამა, ასე ჩვენ ვერ წავალ წინ მამა, რა. შენ ცოტა თუ არ შეცვალე რაღაცა მამა, მიდგომა შენი ცხოვრების მიმართ ასე არ გამოვა მამა რა. არ გამოვა ასე გეუბნები. იქნება და საერთოდ ათევზე ისწავლო და კარგი რა მამა რა, კარგი რა. კარგი რა მამა რა. მოდი დავჯდეთ და ვილაპარაკოთ. ბავშვივით არის ეხლა რა გავაკეთო, რა ვყო არ ვიცი. რა შვები ჯიჯიგია, რა ვახარ ბიჭო? გაუმარჯოს ბიჭო ია. რას უკან აწუნე მანქანას ემიჩქებს? უკან აწუნებ და ვა. რა ხდება? რა ხდება და იმას ველოდები ახლა კაპიტანს და გავუღობი. რა ხდება? რა უნდა ხდებოდეს? დავა რა გეზნო? ველოდები რო ის მოვა 6 საათიო. ნოდარიას დაბადების დღეა დღე? აუ ბიჭო. ახლა გამახსენდა ნოდარიასთან მეცა ვარ ბიჭო მისასვლელი ჩემი. აჰა. რა ვაჩუქო ბიჭო ახლა მაგას რა? ბიჭო როცა თუ არის რა უნდა აჩუქო ძმაო? რაც შარშან აჩუქე, იგი აჩუქე წელს. შარშა რა ვაჩუქე არ მახსოვს. შარშა რა ვაჩუქე? მე გეტყვი აგერ კაცო შარშა რა აჩუქე შენ და ასე დიდი ლამაზად შეფუთული, აი მოზრდილი ჩემი. ნიდღლარ წერი ბიჭო ამ ხელა მე ე ე მაიმუნო, ო შენი საჩუქრებით ხო არის? აშენებული და წამეიდგა წელი იმან. ო შენ რა დაახვავე? რა არ დავახვავე ბიჭო, 20 ლიტრიანი ვაჩუქე ძმაო, სუფთა წვენი ბიჭო, ნატური შაშვის სრემლები. გაჩერი, ბიჭო, რა შაშვის სრემლები ბიჭო? მაღვინო რაც მიიტანე იმ ოჯახში ზმარი არ გამორეულა. გადი, რა შედი, აგირა ეს. ზმარი ასხამენ ყველაფერს. რა შედი, შემიტინობ რას რა. მომისმინე, შენი ზრით ხარ ეხლა რა ვაკეთოთ ექვსამდე რა. ხო, რა ვაკეთო? რავი, რაც ხარ ვითამაშოთ. რა ვითამაშო, ამ ღინვაში სიძივე რა უნდა ვითამაშო, სათამაშო ცამცალია მე. რაღაცა ვითამაშოთ, ბიჭო. რა უნდა ვითამაშო? მაგალითად, აი მო გეტყვი, აგერ ნახე. მიტინგობანა დავწყოთ. რა დავწყო ბიჭო? მიტინგობანა მაგარი თამაშია. რა სითხლოსები ბიჭო რა. რა მიტინგოვან. მიტინგოვან არის ბიჭო. ატო ჯოგერ ვის დარდი ვის დომინო მიტინგოვანა რა. მიტინგოვანა ბიჭო მაგარი თამაშია. გეტყვი ახ აგიხსნი ნახე. როგორც ნახე მოусმინე. როგორც კანდიდატი ვიქნები მე, შენ იყავი ხალხი. ნახე აგიხსნი ახლა. გამოდის კანდიდატი და რაღაცა დაპირებებს აძლევს ამ ხალხს, ეუბნება რომ ის მე ის ვიქნები, ესე იქნება, ისე იქნება ყველაფერი და შენ თუ რაიმე გაგიჩნდება კითხვა დამისვამ ამ კითხვას. მე გიპასუხებ მერე და ეგია რა, მეტი კი არაფერი არა. ეგ? ასე კი არ ყოფილა რთული. დავიწყო? დავიწყო. ჟურნალისტებო, ცოტა უკან გადაიწიეთ იქეთ მხარეს რა. დავიწიოთო უკან თქვა ადამიანმა. გადაიწიეთ უკან მიკროფონები ქვევით დაწიეთ, არ ვჩარ მე კანდიდატი ვარ აქ. კარგია, ხო, გასაგებია. ისა ბოდიში უკანა რიგებში ისმით თქვენ და ხმა ისმის მაგა? ისმისო! კიო, კიო. ხო, ძალიან კარგი, კი ბატონო. კარგი. მოგესალმებით ჩემო კარგებო ყველას, მოგესალმებით დიდი პატივისცემით და დიდი სიყვარულით. დიდი მადლობა აპლოდისმენტებისთვის. მე ვიქნები თქვენი კანდიდატი საკანონმდებლო ორგანოში და თქვენი ხმა ვიქნები. მოკლედ თქვენ რაც გაგიჭირდებათ, ყველაფერი ჩემთან უნდა მოიტანოთ თქვენი გულის ტკივილი. არ დაგჭირდებათ, მე ისე მოვიქცევი, მაგრამ მაინც თუ დაგჭირდებათ რამე. აი მაგალითად, ჩემი პროგრამა რო გაგაცნოთ თქვენ, მე ბევრს არ ვისაუბრებ, ეს უკვე გაკეთებული საქმეებია, ჩათვალეთ რაც არის ყველაფერი. მაგალითად, ჯანდაცვა იქნება უფასო. უფასო იქნება, რა თქმა უნდა, სწავლა განათლება, განათლების სისტემას უნდა მივხედოთ ჩვენ. დავაგებთ, რა თქმა უნდა, გზებს, იქნება შადრევნები, იქნება გაზიფიკაცია ყველაფერი, არავითარ შემთხვევაში არ იქნება ნეპოტიზმი. აი ამას ვერ ვიტან, ამას პირველი ჩემი ამოცანა არის ეს. კიდე ყველანაირად ვეცდებით. ისე მოგ კარგი შენ. რატო შემაგინებ ე? ვინ შეგაგინა? მე არ შემიგინებია ეს ამი. აბა ვინ შემაგინა ბიჭო? რა ვიცი, მიტინგია ამხელა ამდენი ხალხია, ვიღაცამ შეგაგინა, რა ვიცი მე. არა, იმ კარგის მოდი ეგ. რა იყო ჭიჭიკია ბიჭო, რა იყო, რამდენი ხანია გეძებ, სადაა ხარ შენ ბიჭო, რა გჭირს? აბა, რას მეძებ, რომელი სულიკო მე ვარ, თუ გულამოსწკნელი მეძებ ახლა შენ. აი, რა იყო, რა ხდება, მითხარ, რატო მეძებ, მე აგერა ვარ? რატო გეძებ და ვალი არ უნდა დამიბრუნო ბოლო-ბოლო? რა ის ვალი უნდა დაგიბრუნო, ბიჭო? ბიჭო, 2 წლის წინ 250 ლარი არ გასესხე? ბიჭო, ამხედი ეგ პატრული წერს 6 თვის მერე ჩამოაწერე კაც ვალს და შენი ვალი რით ვერ ჩამეიწერა ამდენი ხანი ორი წელია გასული. მე გადავები ესე იგი. აი ბატონო. აი მაცალე ბიჭო, მაცალე რაც ხეს მოვიხერხე. რაშო? მაცალე გადავხედავ მანქანა სიაში. მე ვალების სია მაგი? ხო. შეხედი ილია. მოკლედ შეხედი ეგ მე 17 გავხარ სიაში დავი. ჯასლავა ამ 16-ს მე ვიშორებ და მერე შენ ახარ ეგრევე პირველი. მომისმინე. შედი რა გავაკეთე. არა მაქვს ახლა მე მჭირდება ფული და აგერ 100 ლარიანი და გადამწიე პატარა წიგნი. უ ბიჭო რა ტიპის კაცი ხარ ბიჭო ეშმაკში არც თერ შენ. კაი მომისმინე მაშინ აგერ ახლა. გადაგწევ ახლა მე შენ მერვე იქ. არა, რა ის მერვე ვიქნები, მომიხერხო, იქნება პატარა ადრე რაღაცა თუ არა მე რა ბიჭო დოვლათასი ჩაგვსვი აგერ მერვე გადასარევია. აგერ მეორე 100 ლარიანი შენ. ოხ ბიჭო, იცოდე მერე არ თქვა რომ იგი კორუფციაში და იგი ნეპოტიზმი და ეგენიო მაღაზია არ იყოს და კაი, შეხედი აბზორიჩი წინ ჩაგწერ აგერ იქნები მეოთხე ძმაო. არა. საუკეთესო ადგილია. მომისმინე. აგერ კიდო ერთი 100 ლარიანი და გამიშვი პირველს. გამწერე? არიშლი ბიჭო შენ. კაი ძმაო, აჰა, პირველი იქნები ზამიკო სიაში. აგერ გადავამისამართე, როგორც მექნება ფული, ხო? პირველი გაძლევ შენ. შენა გაშენა ღმერთო. რამდენი მაქვს შენი ვალი? 250. 240. კი ბატონო, რა ვარც მექნება გაძლევ შენ. წევედი. შენი მეტზე ვარ. ვიცი არ დამეკარგელო და ქე ვიცოდი, მაგრამ. შენ გედასვალებ, აი კაცი. აი გადავწიე ეს წინ იყოს პირველზე. გამარჯობა ჭიჭიკია. ო, გაუმარჯოს ბიჭო, ია შენ გენაცვალე რა. შენ რა შოვე მითხარი, გევიგე შენი ამბები, ხო, გოგო გაგითხოვებია, ხო? ხო, გოგო გავათხოვე ბიჭო და. გილოცავ ძმაო, გილოცავ, დაილოცავ, აჯამეს საზღვაო, გოგის დალოცვილი ყავს, კარგად იყავ, ნეგზელი და გახარებული. კაია ძმაო, გამიხარდა ნამდვილად. მადლობა, მადლობა ბიჭო, მაგრამ ქორწილს ვაპირებ ჭიჭიკია და. ხო. ფული მჭირდება ბიჭო. ფული გჭირდება? ხო. რამდენი გინდა ფული? ბიჭო, ჩემი ვალი ხო გაქვს შენ 10,000. და 8 მომიტანე ძმაო. 8 მომიტანე ხვალისთვის და 2000 შენი იყოს, შეგარგოს გამჩენმა ღმერთმა ძმაო. 8, ესე 10,000? და 8 რომ მოგიტანო? ხო, 2000 გქონდეს ძმაო, გაჭუპა. არ მინდა რა. 8 მჭირდება ახლა. ქორწილია, იგია, ეგია და ხო ისი საჭირო არის ფული და 2000 გქონდეს ძმაო და 8 მომიტანე. აა ჩემი ხელი ძმაო. შენ გენაცვალე მე. ესე იგი 8000 ლარი ხვალ მოგიტან. 8000 ლარს აქ შეგხვდები ხვალ ამ ადგილზე ისე. კაი შენ გენაცვალე. შენ იმედზე ვარ, ხო იცი? აბა რას ვიზამ, მე არ მევესტრო მეორე შენგან ფულის ესღებას თუ დაგაღალატო აქ ამბავში ძმაო. რას ლაპარაკობ? კაი კაცი ხარ. შენ გენაცვალე, აბა ხვალ გელოდები აქ. კაი შენ აბა, კარგად იყავ. კაი აბა. გაუმარჯოს ჭიჭიკიას. ო, გაუმარჯოს ბიჭიკიას, რა შოვი? რა ხარ, რა შოვი? კარგად, შენ რა შოვი? ბიჭო, რა ქენი მომიტანე 8000 მანქი? ბიჭო, გითხრა აგერ ველოდებოდი ბიჭო, აგერ კაცს უნდა მეეტანა ახლა და არ მეიტანა ბიჭო, რაც ხელი შეეშალა იმას და არა მაქვს ბიჭო, მაქვს რა არა გაქვს ბიჭო, კარგად ხო ხარ შენ? რა იყო ბიჭო, ქორწილის ფული მაქვს, მისატანი ბე უნდა დავტოვო იქანა რესტორანში და 5000 მომეცი ბიჭო ხვალისთვის და 5000 შენი იყოს, ძმაო, რა ვქნა მეტი ახლა? შენ გენაცვალე მე, კაი, ოქროს სიტყვები არის ძმაო, შენ გენაცვალე გულში. კაი ძმაო, ვსო, დამთავრებულია. ხვალ ძმაო, პირველ საათზე. არა, გაჩერდი გატყუე, 2:15 წუთზე ვიქნები აგერ ძმაო და შენ თუ არ ჩაგახუტო, მა 5000 ლარი ხო? მე შევეხუტო აქ გრაფინებებია. გეხვეწები რა ბიჭო, შენ იმედზე ვარ რა. არ არის ლაპარაკი ძმაო, გავრბივარ ახლავე. ხუთს ჩუქნი და ხუთი მომიტანე, ჩემი ფულია ხო? ოქროს სიტყვა, რაზეა, წავედი, მეც მივდივარ ძმაო, მაფულს ხვალ აქ ვარ მოკლედ ორზე. რა მიყვარს დე ვიტამინის მიღება? კაი, აი შუადღე დე ვიტამინი. გაუმარჯოს ჭიჭიკიას. ო, ჩემი ჯიგიას გაუმარჯოს, შენ გენაცვალე, რა შოვი რა ვახარ? კარგად, რა ქენი მომიტანე ფული? მქონდა. რა არ მქონდა ძმაო, აგერ ჩამირიცხეს ახლა ფული, მაგრამ დენის დავალიანება მქონია არ ჩამელაჭრა ბიჭო ეს ყველა. რა გინდა ბიჭო, შენ გამაგებია მე? 2000 ლარი მაინც მომეცი ბიჭო, ბეჭედი ვნახე. სიძისთვის ბეჭედი მინდა ბიჭო, იაფად არის ბიჭო, მომეცი ფული. არ არის ძმაო ლაპარაკი. ჩათვალე ძმაო, ხვალ შუადღეზე შენ ძიძეს ბეჭედი უკეთია ხელზე, ხვალ შუადღეზე მოგიტან ძმაო უსიკვდილოდ მა 2000 ლარი. გეუბნები არ მომიტან და გადაგამტვრევ ძვლებს შიტვა გეუბნები. ხერხემალში გადაგტეხავ ბიჭო შენ. შენ ბიჭო მართლა რა იყო მაგის და რას მიყვინი რა იყო ბიჭო? ხო ხედავ 10000 მქონდა ვალი და 8000 გაგისტუმრე ორი მაგ დარჩენილი აქ ძმაო და მეტი რა გავაკეთო დოუნახავი რო დეიბადება ბიჭო კაცი მაგის დედა ვარ. ამას შეხედე ბიჭო ამა. 21-იანი ხო არა გაქვს შენ ბანკამდე რომ მივიდე რომ აქ ის გამოვიტანო რა ქვია ფული. 31-იანი კი არა შენ მო. რა ვიცი ბიჭო, მოკვტით, შევიხოცეთ გუშინ, რა ვიცი რა. ხო ხედავ ხმა რას მიგავს. ხო ბიჭო, ჭიჭიკიას შვილიშვილი შეეძინა და გუშინ გამეიყვანა იმიდან, რა ქვია, სამშობიაროდან და დევიხოცეთ, შევიხოცეთ რა, მოკლედ. თამადა ვიყავი, აბა რა ვიქნებოდე თამადის გარეშე მე არ დავდივარ რა. თამადა ვიყავი და. იმდენ ისეტავად რომ ხალხია, ახლაც არაა სახლში მისული ზოგი ხო? ხო, ბიჭო, მაგარი ბურმანი და მაგარი გე. მომისმინე. წევიდეთ ახლა თუ ჩემი ძმა ხარ. კაი ქაბაბი, კაი ხინკალი, კაი წვნიანი, რამე თათარიახლი რაღაცა ისე და დავსხდეთ და მე ვიკეთოთ პატარა. აბა ფული თუ არა გაქვს, რას მალაპარაკე, აბა განა ჯიჯი ხო არა ხარ, ვიღაცა ხარ, კაცო. მოშორდი კაცო, აქედან სულელი ხარ ვიღაცა. რა შოვი ბიჭი გია? რა იყო ბიჭო, საგეიპარე გუშინ შენ? და საგე ვიპარე ბიჭო, აღარ შემეძლო ძმაო, იმნაირი მთვრალი ვიყავი, კედლებზე ხო ხიალით მივედი სახლში, დახეული მქონდა კურთხავი. ო, რაქენი თქვენ გააგრძელეთ მერეც? გავაგრძელეთ კი არა, შევიხოცე, რა ხე ხმა რას მიგავს, კი რას მიგავს? შევიხოცე, გუშინ რო წამევიდით იქიდან უბანში. ვის ხა მანქანამ გამიჩერა და იგი რო. მარკოზ დოლენჯაშვილის ქუჩა ხო არის ის სად არის? მე ვუთხარი მარკოზ დოლენჯაშვილის ქუჩა კი არა, ჩემი სახლს ვერ ვაგნებ, მე ვუთხარი გიჟი ხო არა ხარ, რა ვიცი მარკოზ დოლენჯაშვილის ქუჩა სადაა? სულელი იყო ვიღაცა იყო. წევიდა მერე იქანა მოშორდა. უფ, ცუდად ვარ მეც. რა ვქნათ ახლა რა? წევიდეთ ერთი თუ ჩემი ძმა ხარ და კაი წვნიანი დავარტყათ რაიმეს. წევიდეთ ძმაო. ფული არა გაქვს შენ? მე არა. აბა რას მალაპარაკე ბიჭო ამ დღეს ფული თუ არა გაქვს? შენ რა ნამუსით მეუბნები ბიჭო, მაგას 5 ლარიანი მაინც მაქვს მე და შენ კვტები აგერ პახბელიაზე არყის ფული არა გაქვს ბიჭო. აი ბიჭო, გაჩენთი, კაცი, გაჩენთი. წადი ეგ ჭიჭიკიასთან და იქნება იქისროს რაც ხა მეორე დღის. ე ბიჭო, მიტყდება ამ ჭიჭიკიასთან ისა. ვერ ავალ ახლა იქანა. იმ ბავში იქანა რო ეწვინათ ფული რო არ მქონდა სალფეთქებს უტენიდი პაპერში და ისა რო შეიჯობდა იმ ბავში რო გახდიდნენ და ნახავდა იმას იქანა რომ ჭიჭიკია ბიჭო, უცხო ხო არა გეიგებს, ადი თქვა გეუბნები, მოგხედავს თქვა, მაგრამ რა თქინდა თქვა, აგერ არა, არ მევიდა? ო მოდის ეგ ბიჭო აგერ ახლა. გილოცავთ, გაგიმარჯოს. აი ხარ, მადლობა, მადლობა. შენ გადასვალე, აუ რა შობი ჭიჭიკია ბიჭო. აუ რა დავლიეთ გუშინ არა? ო სერიოზული ამბავი იყო, სერიოზული. ისე კარგად დავლოცეთ იმბავში, მაგი კიდე უნდა გევიმეორო დღეს ახლა რო დავაკვირდი მე. კი ძმაო, ბაზარი არ არის, მაგრამ ჯერ არ ცალია ახლა მაგისთვის, სიმონ სამშობიაროში უნდა გევიქცე, სიმონ ერთი ნერვები მაქვს მოტხრილი ბიჭო. სამშობიაროში რა გინდა? ხო გამეიყვანე შურიშვილი რაღა გინდა სამშობიაროში? კი, ბოვში გეგამევიყვანე, კი, მაგრამ შეხედე ბიჭო, შეხედე ბიჭო, რო დეიბადა ბოვში იქინა აგვიწონეს და გვითხრეს 4 და 200-იაო. სახლში მევიყვანე 3 და 600 შეიქნა. ყველგან შენი სასწორით რაფერ უნდა იარო ეს ერთა ბიჭო, მივდივარ ახლა ნახავ რას უნდა მაგეს, მაგენი თუ არ გადავწეს უკან მაგარ. ამოდი, გავყვეთ აბა სამშობიაროში და გინებით მაინც გამოვალ, მახმელიანზე სხვა გზა არ არის. გამოდი მაგას ნავ, გამოდი. აა ბიჭო, მე რამდენი შემთხვევაა ბიჭო, ხო დამანელა კაცი 1 2 3 5 10 კვირაში 5 დღეში. აბა შემოდი ერთი, შემოდი შენ აგერ, შემოდი აქ, მოდი აგერ და დაჯექი აგერ. დაჯექი აგერ. რა გინდა ბიჭო, ბოლო-ბოლო გამაგებია, რა გინდა რო გამაჭაღარავე კაცი, ქერათმიანი ვიყავი შენ რო დაიწყე სამსახურში მუშაობა აქ და შეხედე და ცხვარივით ვართ ერთ. რა გინდა ბოლო-ბოლო აქ ნინიას ბაღი მაქვს მე თუ სამსახურია აქ და წესი და რიგია ყველაფერს ა. რო დაადებ თავში ოჯახაშენებულო ციბაძის მოზვერივით და წახვალ სადაც გინდა სამი დღე არ გამოჩნდები რანაირად შეიძლება ე? რა ვქნა ბატონო, რა გავაკეთო? ბაბუა გარდამეცვალა და იქეთ ვიყავი სოფელში წევ. კიდე კაი რომ მზივარ თუ არა მოწმედილ ცაზე მეხის გავარდნას გავდა კაც რა მითხარი ეს? ბაბუა გარდაგეცვალა ბაბუა გარდაგეცვალა ეს სახე რო გაგა დამიჟვინებული გამოუძინებელი ცხვირპირი და იგი ბაბუის გარდაცვალება მიცის რომ შენ ქოლესტერინი გააზომიე კიდე და ღვიძლი გექნება გადიდება ბაბუას გარდაცვალება მიცის ასე ესე. მართლა ბაბუა გარდამეცვალა რა გონია გატყუე? რა ბაბუა გარდაგეცვალა ბიჭო რა ბაბუა გარდაგეცვალა უნდა მომიშალო ნერვები ახლა. შეხედი აგერ ერთი ბაბუა გთხოვთ გამათავისუფლოთ ბაბუის გარდაცვალებასთან დაკავშირებით. მეორე განცხადება გთხოვთ გამათავისუფლოთ ბაბუის გარდაცვალებასთან დაკავშირებით. მესამე გთხოვთ გამათავისუფლოთ ბაბუის გარდაცვალებასთან გთხოვთ გამათავისუფლოთ ბაბუის გარდაცვალებასთან გთხოვთ გამათავისუფლოთ აი უკვე ბებიები დაიწყო. და ბებიები დაიწყო, ბებიები უფრო ბევრია კიდე. რა გინდა შეოჯახე ამდენი განთავისუფლების განცხადება შეიძლება მქონდეს აქ შენი მარტო? მარტო დაგაათხოვე ამ წელიწადში იმდენჯერ იმას ქალი ფიზიკურად ვერ გოუძლევს. რა ვქნა რა. აწი აღარ ვიზამ რა, აღარ გავაცდენ. გეუბნები მე შენ ეს იყოს ბოლო და უკანასკნელი, გეუბნები. ერთხელ ხო შეიძლება სამსახურში თავიდან ბოლომდე დარჩე, რა ხდება, რანაირად თავდება ეს სამსახური, არ უნდა გეიგო? დღეს მინდოდა რომ მეთქო ცოტა ადრე წავალ თქო და მაშინ აღარ გეტყვი და გევიგებ რა ვიქმნი ეგრე ბოლომდე. დიდი მადლობელი ვარ პატივცემულო თანამშრომელო, რომ დამდე პატივი დირექტორს და დღეს საღამომდე იქნები სამსახურში რა. გეუბნები ეს იყოს ბოლო და უკანასკნელი, წადი ახლა მე ნერვი აღარ მაქვს მეტი შენი თამი არა მაქვს რა. მიდი საქმეს მიხედე, მიდი მიხედე საქმეს. არა კაცო, უნდა გოუშვე ეს სამსახურიდან, მე ზა შემიძლია კაცო, რა ფერ გოუშვე, ძმისშვილია ჩემი რა. მობრძანდით. გამარჯობა, მობრძანდით, მობრძანდით. როგორ ბრძანდებით? დაბრძანდით, დაბრძანდით. გამარჯობა. გამარჯობა. თქვენი სახელი? ბიჭიკო. ბიჭიკო. ბიჭიკო, ბიჭიკო ბელთაძე. ბელთაძე, ბიჭიკო. ბუბუ. ბიჭიკო ბელთაძე. რა ძალიან კარგი. ესე ბოდიში უცებ სანამ საუბრობს და ალეკო ბელთაძის ხო არამერი ხართ თქვენ? არა, გარე ნათესავი ვარ ალეკოსი. ალეკოს გარე ხო, კი ბატონო, კარგი, ეს ის უბრალოდ. დიახ, აბა გისმენთ რა შეიძლება. თქვენ დამიბარეთ მე სამსახურთან დაკავშირებით. აა, დიახ, დიახ, გასაგებია, გასაგები, ჩვენთან გსურთ ხო გადმოსა კადრებმა, რომ ჩვენთან აპირებთ მუშაობის დაწყებას. გამოცდილება თუ გაქვთ რაიმე თქვენ ამ სფეროში, ჩვენთან სფეროში? გამოცდილება კი, მე გადმოვაგზავნე CV და ალბათ გაეცა. კი, მითხრა კადრებმა უკვე, რომ შესანიშნავი, ყველაფერი ნორმალურად. მოკლედ, რა ვიცი, ეხლა რა გითხრათ, ჩემო მეგობრო, კოლექტივი გადასარევი ყავს, მე მგონი შეეწყობით ჩვეულებრივად ერთმანეთს, ხელფასიც ნორმალური გვაქვს, პერსპექტივაც გვაქვს. რაღაცეები, რომ რაც შეეხება სამუშაო გრაფიკ ჩვეულებრივად კვირაში 5 დღე შაბათ-კვირის გარდა იმუშავებთ. დიახ. და რა ვიცი, დილის 10 საათიდან ჩვეულებრივად საღამოს 6 საათამდე იქნება სამუშაო დრო და გრაფიკი. მოკლედ, ხვალიდანვე შეგიძლიათ შევუდგეთ სამსახურს. ძალიან დიდი მადლობა. კი ბატონო, კეთილი და რა ვიცი, გილოცავთ გენაცვალე. მადლობა. ჩვენს კოლექტივში მობრძანებას და რა ვიცი. მადლობა, გაიხარეთ. საუღებსოს გისურვებთ. რა უნდა გითხრათ? დიახ, დიახ, გისმენთ, არ არის პრობლემა. დიახ, აბა. აი, როგორ გითხრათ, არ ვიცი. ყვერები არა მაქვს. და ხო არ შემიშლის ეს თქვენთან მუშაობაში ხელს? ახლა ნუ რა ვიცი, ახლა დეტალებში ეს ნუ კარგი ამბავი არ არის ახლა, ნუ რა ვიცი, დეტალებში არ შევდივარ ახლა, მაგრამ ჩვენთან მუშაობაში არა პატივცემულო, არანაირად არ შეგიშლით, არ შეგიშლით ხელს. გაიხარეთ, დიდი მადლობა, ძალიან გამახარეთ. დიდი მადლობა. ხვალ 10 საათზე აქა ვარ. კი ბატონო, კი ბატონო, დიდი მადლობა, დიდი მადლობა, გაიხარეთ. ანუ ბოდიში უკაცრავად პატივცემულო ერთი რამ მინდა გითხრათ რა. მოდი თქვენ რა ქენით, იცით? ხვალ 10 საათზე 12-ზე მობრძანდით ხვალ თქვენ. 12 საათზე. 12-ზე რატო? რაშია იცით ბატონო საქმე? 10-დან 12-მდე ყვერებს ვიფხანთ აქანა ჩვენს და თქვენ მაგეც არ გქონიათ პატივცემულო. რა გინდათ მოდით პირდაპირ 12-ზე. ხო, კარგია. რა კიდე ხო არ მევიჯო და საერთოდ არ მოლაპარაკე. რა ფიქრი მაგაზე? რა რა. რა კომპლექტაცია მაქვს თანამშრომლები მაგინე რა. უმყვერებო კაცი. ვაიმე დედა. ვაიმე დედა, რა ცუდად ვარ. ვაიმე გამევიდა ის. რა იყო ქალო არ დაგემართლა? ვაიმე ცუდად ვარ. რა იყო რა შემამღნავე ამდვილად ძალიან ცუდად ხარ? ვაიმე ძალიან ცუდად ვარ ეხლა და რა კითხვაა ეგ? არა რატო გაკითხები თუ იცი ანუ ჩავადგა ლობიო თქვა თუ გამოკეთები აპირებ გამოკეთებ. ვაიმე შენ დაგეცა მეხი ბიჭო ეგ უნდა მითხრა 40 მაქვს იცებ მტები. რა შამამღნავი ერთი მითხარი რა. რა მოხდა მერე? ვაჟკაცურად გოუძელი ქალი არ ხარ კაცო, მე გუშინ 77 მქონდა სიცხე, მაგრამ ხმა არ მომიღია. 37 ჩემი, 40 არაყის. ან პირიქით ზუსტად არ მახსოვს. შენ მეისპი. შენ დაგეცა მეხი და მამეწიე უკან ვეღარ ლაპარაკობ ისე გლახად ვარ. მერე როგი რა გინდა ექიმი ვარ თუ ექიმბაში ვარ შედი და წამოწექი და დაისვენე იქ. უიმე შენ ამოწყდი რა ფერ წამოვწე. მაღაზიაში ჩასასვლელი ვარ. პროდუქტი ამოსატანი მაქვს. სარეცხი გასაუთოვებელი მაქვს. კიდე ამდენი საქმეა და ვაი დედა რაღა ვქნა. დედა ეს მართლა ცუდად არის. შემოდი ქალო, შედი დაწექი, წამოწექი თქვა და მე მივხედავ მაგას, მე მივხედავ, დაწექი, შენ იყავი წამოწვევი. ვაიმე, კვდები მე მგონი დედა, შენ მამეწიე უკან, კვდები. ნუ გეშინი, არ მოკვდები. კვდები. ვერცაც კაი უნდა თავისი შენ რა ვასაგი. ჩაგივარდა ენა და რო არ ჩაგივარდა? დედა, ბიჭო, ენაზე არა აქ სიცხე ადამიანს, ბიჭო, მაინდამაინც ვარ ტანჯლი რომ მაქვს ენაზე რას ისა რა ქვია? მალინიანი ჩაი რომ მოგიდუხო, ხო, კაი იქნება, მე მგონია, ხო? კი, მომიტანე. მომიტანე. ისა ხაჭაპური ხო არ გინდა ან პეჩენი არა? არა. აგერ მალინიანი ჩაი კაი. შენ გენაცვალე. მოდი. ვაიმე დედა, ვაიმე. ამაზეა ნათქვამი, შენ დალიე დუღარეო. რას ვეტაკო ახლა, საიდან დავიწყო, რა გავაკეთო? ისა მომისმინე, სიცხის დამწევ ჩავალ აფთიაქში ამოგიტან. კარგი. კაი ქალო, ჩავალ მე და ბარე პროდუქტებთან ამოვიტან, ხო? კარგი. კაი. კაი. ცოტა ხანი გოუძელი, ეხლა ნუ გეშინია ყველაფერი. მალე მოდი. მალე მოვალ, აპა, რას ვიზამ? მალე მოდი. კაი, წევედი, აპა. ვაიმე დედა. აგე რა. ეს წამალი დალიე. საუკეთესო სიცხის დამწევიო მითხრეს. კაი, დავლე. ისა წვნიანს გაგიმზადებ, ხო? არა, არ მინდა. არ გინდა, ქალო, ნუ იცი ეს ჯიუტობა შენ. რას ქვია, არ გინდა, სითხეები უნდა მიიღო ახლა შენ ბევრი. კაი. ჭურჭელს დავრეცხავ ჯერ და უცებ ახლავე, ა. ესე იგი, ამდენი რამე გავაკეთე და ახლა რო ვინმე მითხრას, გადაბრუნდი, უნდა ხო დამსხმებს, ა? შენ რა შობი, ქალო, რა ვარ?